Dio Shabbat, 3 vandeli 3, Tzile Odeni, Shinars. Rogor movemzadot, Tzminda, Aadkomistvis. Da, Christes Matschonebeli Vnevebistvis. 3 vandeli Tzagitkhuli Sahareba, Aris, Kakhseneba, Rodesats, Matschovari, Mivida, Lekhtan, Da, Mazze Nakhopi Vernakha, Da, Is Daitsqeba, რომ არ გამოიღო ნაყოფი საუკუნოდ. ამის შემდეგ მაცხოვარის მოყავს იგავები ორი შვილის შესახებ, რომელიც მათმა მამამ გააგზავნა ვენახში, რომ გაეკეთებინათ საქმე. ერთი დაპირდა, რომ წავიდოდა, მაგრამ არ წავიდა, მეორემ კი უთხრა უარი, მაგრამ წავიდა და მაინც გააკეთა. მეორე იგავი, რომელიც დღეს ცისკრის სახარებაზე იკითხება, ეს არის იგავი მევენახეების შესახებ. როდესაც უფალმა ყველაზე საუკეთესო ვენახი მიაბარა თავის მოქმედებს, წავიდა და როდესაც ნაყოფის გამოღების დრო იყო, გააგზავნა თავისი მონები, ბოლოს თავისი შვილი და მათ არინებეს ნაყოფის მიცემა ღვთისათვის. Და ისინი ამის გამო მოსხდნენ. Და უკვე ლიტურგიაზე კი იკითხება საშინელის სამსჯავროს შესახებ, ანუ ცისკარზე ჩვენ გვახსენებს უფალი თუ რა არის ჩვენი პასუხისგებლობა და შემდეგ უკვე ლიტურგიას, პირველ შეწირულის ლიტურგიაზე იკითხება სახარება, სადაც მეორედ მოსვლის ნიშნების შესახებ არის მოთხრობილი. ანუ რის შესახებ, რომ ჩვენ ყველანი წავსდგებით საშინელი სამსჯავროს წინაშე. მრავალი მოვლენ და გვაცდუნებენ, ანუ მეორედ მოსვლის წინას ეხასიათება, რომ მრავალი ცურწინასწარმეტყველები, მქადაგებლები, ქრისტე მტყუარნი, ესენი დაიწყებენ სწავლებას ერისას და აი აქ ძალიან ისე იგი ყურადღებით უნდა იყოს ადამიანი, რომ ქრისტეს მაცხოვრებელ სწავლებას არ ჩამორჩეს. იქნება ბრძოლები, ომები იქნება, ასე ხასიათდება, ისე იგი მეორედ მოსვლის წინ. იქნება შიმშილი, იქნება გაუსაძლისი, მოკლედ ესეთი მოვლენები, ბუნებრივი მოვლენები, კატაკლიზმებს რო უყურებო, რო უწოდებ ჩვენ, ხო? იქნება დევნა, იქნება შევიწროება, ხო? და ამის მიზეზიო ბძანებს მაცხოვარი გამრავლება უსჯულოებისაო. იმიტომ რომ უსჯულოების გამრავლებით განხმება მრავალთა სიყვარულიო. ანუ დაიშრიტება ადამიანებში ის, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის, დაიშრიტება ადამიანებში ის, რაც ღმერთის ყოფობას მოწმობს ადამიანშიც და საზოგადოებაშიც. ეს არის ღვთაებრივი სიყვარული. ღმერთი მონაწილეობს, მოქმედებს ჩვენს პიროვნულ ცხოვრებაში და საზოგადოებაში სიყვარულიდან გამომდინარე. სადაც ჭეშმარიტად და თანამდვილი სიყვარული არ არის, როგორც პავლე მოციქული ძახის, რომ წინასწარმეტყველებების ნიჭიც კი რომ მქონდესო და ჩემი ხორცი დასაწველათაც კი მივცეო და ანუ მოწყალებას გასცემდეს ადამიანი და სიყვარული არ გამაჩნდესო ღვთაებრივი, არაფერი არ ვარმეო. აი ამაზეა დაფუძნებული მოკლედ მთელი ქრისტიანული ცხოვრება. ამიტომ დღეს რას ვიხსენებთ, აი სახარების ეს მონაკვეთი გავიხსენებ და ვიხსენებთ რას? ღვთის წინაშე რომ ვაგებთ ყველანი პასუხს და ჩვენი პირადი პასუხისგებლობა. აი ამას გვახსენებს დღეს ეკლესია. აი მის მოწოდება არის დღევანდელ სახარების საკითხავშიც და ზოგადად საკითხავებშიც, რომელიც მოკლედ დღევანდელ საღვთისმეტყველო და ლიტურგიკულ ტექსტებში იკითხება. აქედან გამომდინარე, უნდა დავსვათ 4 კითხვა, აი ესეთ კითხვას დავსვავდი, რომ როგორი ვარ მე, სინამდვილეში ნახეთ როგორი ვარ, ეს არის საკუთარ თავში ჩაფიქრებისა და საკუთარ თავზე ფიქრის დრო არის, როგორები ვჩან ვარ და სინამდვილეში რანი ვართ, ეს გულწრფელობის დრო არის, რომ ჩვენ არ ვიმხილოთ ქრისტეს მიერ, ანუ მხილებულები არ გავხდეთ ქრისტეს მიერ, რა არის ჩვენი ცრუმართლობა, ესე რომ ვთქვათ, აი ჩვენი ცრუმართლობა რა არის, იმიტომ რომ ხშირად ადამიანები ჩვენ სხვანაირები ვართ შინაგანა და გარეგნულად სხვანაირად ვაჩვენებთ საკუთარ თავს და გავართ ხშირად იმ უნაყოფო ლეოს, რომელიც გარეგნულად თითქოს ლამაზი ფოთლები აქვს, გამწვანებულია, მაგრამ როდესაც ნაყოფი გინდა მისი ნახო, მისგან ნაყოფი არ არის. ამიტომ ვართ იმ ისე იგი ადამიანის გავსაც, როდესაც უფალი გვავალებს რამე გავაკეთო და მეუბნებით კი გავაკეთებ თითქოს, მაგრამ არ ვაკეთებ ამას. ვართ იმ მუშაკებივით, რომელსაც
დაგვევალა საღვთო ვენახის მოვლა, საკუთარი გულის ვენახისა მოვლა დაგვევალა, მაგრამ ჩვენ მას ბოროტად ვიყენებთ და უფალს არ ვანახებთ და არ ვაძლევთ ამ ჩვენი გულის ნაკუთს. ამიტომ ჩვენია ეს მდგომარეობა უნდა შევაფასოთ დღეს, რომ აღდგომამდე მივიდეთ გულწრფელები, ხო? პირველი რაც არის, რომ ჩვენ უნდა გავიხსენოთ, რომ აი ამ საშინელი სამსჯავროს წინაშე დავთქვით. რომ იცოდეთ, სამსჯავრო ბერძნულ ტერმინოლოგიიდან რომ გადმოთავლოთ, ნიშნავს კრიზისს. ანუ ბერძნულში ზის ტერმინი კრიზისი. ანუ კრიზისი რა არის? ხო, ღვთისმსჯავრსა, როდესაც ღვთისმსჯავრი არის ადამიანზე, ანუ ჩვენ სინდის გვამხელს, ანუ ფალი გვამხელს, ჩვენ შინაგანი კრიზისი გვეწყება. აბა გაიხსენეთ, ცუდად ვართ კრიზისი, ანუ სინდისი გვამხელს, ღმერთი გვამხელს და ადამიანი შინაგანი კრიზისია. გარეგნულად ეს არ ჩანს. გარეგნულად ადამიანი მოქმედებს, გარეგნულად ადამიანი, ვთქვათ, თავის რელიგიურ მსახურებასაც აღასრულებს ყველაფერს, მაგრამ თავი ის არის, რომ მასში არის გარკვეული კრიზისი. ანუ ღმერთთან თანხმობა არ აქვს, ღმერთთან ერთგულება, ურთიერთობა არ აქვს და აი ეს კრიზისი უდგას მოკლე თავისთავად ადამიანს. ეხლა ნახეთ რა უნდა მივიღოთ აქედან, რომ უნდა ვიცოდეთ, რომ სამყარო ზოგადად ცვალებადია. სამყარო ცვალებადია და ინგრევა და ნახდება მისი მდგომარეობა. რაღაცები არის, ესეთი გამოთქმაც არის, არის ჟამი ქვათა გამბნევისა და არის ჟამი ქვათა შეკრებისა, ხო? სამყარო ცვალებადია. და როგორი ცვალებადი არის სამყარო, რომ ხშირად ჩვენ გონია, რომ აგერ ისე იგი ბოროტება თითქოს ზეიმობს, აგერ გონია, რომ ისე იგი რაღაცა უკვე ჩვენ თითქმის უიმედობაში ვართ, მაგრამ უცებ ისე იცვლება ყველაფერი და შეიცვლება ყველაფერი, რომ რაღაც გაგიხარდება ადამიანს, რომ შენი საკუთარი ძალებით ვერც კი ვიქრებდი, რომ რაღაც შეიძლება. ანუ სამყარო ცვალებადია თავისთავად, მაგრამ ქრისტიანი ადამიანი რას უკვირდება, როგორი ცვალებადია სამყარო, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ბოროტებას აქვს, ბოროტებას, უსამართლობას აქვს ერთი მთავარი მახასიათებელი, ეს არის მისი დროებითობა. ის დროებითია. ის არ შეიძლება მუდმივი იყოს, ის აუცილებლად დაირღვევა, ის აუცილებლად წაიქცევა, მაგრამ ერთადერთი სიმყარე, რაც მოკლედ ადამიანმა უნდა თქვას, რომ სამართლიანობას და სიკეთეს გააჩნია, ეს არის მისი მუდმივობა. ანუ შინაგანი, ესე რომ ვთქვა, სიკეთე არასოდეს არ დაიცლება, სიკეთე არასოდეს არ დავარდება. შეიძლება ჩვენ გვეჩვენოს, რომ თითქოს აი დადგა დრო, რომ სიკეთე აღარ ფასობს, მაგრამ ეს არასოდეს არ იქნება. ზუსტად მაშინ გამოვლინდება სიკეთის სიმყარე აუცილებლად. ამიტომ ჩვენ ისე იგი უნდა გვახსოვდეს ერთი რამე, რომ როგორც სამყაროა ცვალებადი და ბოროტება და სიკეთე იქ ცვალებადი არის, ასევე ჩვენში არის ეს. აბა დაუკვირდით, ჩვენში არის ეს. ჩვენ ცვალებადები ვართ შინაგანად. ჩვენც ვიცვლით საკუთარ და ხან მიდრეკილები ვართ ადამიანები ბოროტებისაკენ, ხან მიდრეკილები ვართ ისე იგი სიკეთისაკენ. ამიტომ ადამიანს სჭირდება გარჩევა. უნდა ვიცოდე, რომ თუ კი მემინდა, რომ სამყაროში იყოს სიკეთე, აუცილებლად პირველი ჩემ თავში უნდა მინდოდეს სიკეთე. არ უნდა ვიყო იმ ძმებს შორის ერთ-ერთის მსგავსი, რომელმაც უთხრა მამას, რომ კი მე წავალ და ვენახში ვიმუშაკებ, მაგრამ არ წავიდა ის. გარეგულად დაპირდა, უთხრა, მაგრამ არ გაშიასულა, მაგრამ მეორემ უთხრა, თითქოს იჭერვეულა, თითქოს მასში ბრძოლა არის შინაგანი, რომ იცი რა, არ წავალ მე, ისე არ წავალ რაღაცა წინააღმდეგობა, მაგრამ მაინც წავიდა. მაინც წავიდა, ეს ნიშნავს, რომ მაინც შეასრულა ის მამისაგან მოცემული მცნება. ამიტომ აი ეს ცვალებადობა არის ჩვენში. ამიტომ ეს დღეები არის ზუსტად ჩვენი სიმყარის, ანუ ჩვენ თავში ჩაფიქრების მოკლედ დღეები არის ეს აუცილებლად, ხო? ამიტომ ჩვენ ეს ცვალებადობა, ჩვენ ვცვლის საბოლოო ჯამში ეს ცვალებადობა და ჩვენი ეს აგებულება დაირღვევა. ნახეთ, აი 19-ს მოგიყვანთ, რის წინაშე ჩვენ წავსდგებით ყველანი და ეს ჩვენი ვითომ აწყობილი და ვითომ დაწყობილი ცხოვრება, რომელიც ჩვენ გვაქვს და გონია, რომ ჩვენ ისე იგი მყარად ვდგევართ, ეს აუცილებლად გამოიცდება. და რა გამოცდის ამას? პირველი გამოცდის ღმერთის მსჯავრი, აუცილებლად ღმერთის მსჯავრი გამოცდის ადამიანის შინაგან მდგომარეობას და ღვთისმსჯავრი გამოაშკარავებს რა დარჩება ადამიანში და რა გადარჩება და რა დაირღვევა მთლიანად. ამიტომ ჩვენში არსებული სიკეთე, საღვთომცნებები, სულის მდგომარეობა ის დარჩება, მაგრამ რაც დასანგრევია, რაც უსამართლოდ არის ჩვენში, რაზეც ჩვენ მეორე გვამხელს ადამიანის მსჯავრი,
ადამიანის მსჯავრი რა არის, იცით, როდესაც ჩვენ ვინმე ვაწყენინეთ, როდესაც ჩვენ ვიღაცა შეურაცხყოფა მივაყენეთ, როდესაც ჩვენ ისეთი რამე გაუკეთეთ ადამიანს, რომ ადამიანი, ისე იგი, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავაგდეთ, განსაცდელი მოულინე, მოველინა ადამიანს ჩვენი სახით, ის მსჯავრი ჩვენ აუცილებლად გვეწევა. ხშირად არის ადამიანი თითქოს აი რა ხნა ესე მოხდა და ჩვენ ჩვენთვის ვარ და გონია რომ ეს მსჯავრი არ მოიწევა, ეს მსჯავრი მოიწევა და ჩემში ის არასწორი მდგომარეობა, რომელიც მისი წყენით, მისი დაჩაგვრით, მისი შეურაცხყოფით მე გავაკეთე, ეს აუცილებლად შედეგს გამოიტანს და დაინგრევა ჩემში ეს ვითომ ვერ დანახული უსამართლობა და აუცილებლად ჩამოვარდება ადამიანი და მესამე ეს არის აუცილებლად გამოიკვეთება სიკვდილი. გარდაცვალება აუცილებლად მსჯავრს დაზდებს ადამიანს გარდაცვალების მერე, აი ჩვენში ის უსამართლო როგორია რომ სამართლიანია და სინამდვილეში უსამართლო არის, სიკვდილი მას განსჯის. ანუ ჩვენ კი აღარ ვიქნებით გამსჯელი, რომ მე ესე მეგონა, მე ისე მეგონა, ეს კი არა. ანუ ღმერთი ადამიანის მსჯავრი, ანუ როგორ ღვთისმცნებით მოვიქეცით თუ არა ადამიანს, გარდაცვალება, სიკვდილი, რომელიც დადგება და სიკვდილის წინ ადამიანი აი მას იგრძნობს უსამართლოდ იქცეოდა და მესამე ეს არის სიცოცხლე უკვე. ანუ რა სიცოცხლე? ცხოვნება. როდესაც მარადიულობაში გადავინაცლებ და ქრისტეს წინაშე, როგორც დღეს სამსჯავროს ხსენება იყო, წავსდგებით ღვთის წინაშე, ხო? აი იქ გამოცხადდება ყველაფერი, რა ჩვენში აბაუყურეთ დასანგრევია და დასარღვევია, ის აუცილებლად დაინგრევა. ამიტომ ყურადღებით უნდა ვიყოთ აი დღევანდელ დღეს, რომ გულწრფელობის კვირა დადგა. გულწრფელობის, ღმერთთან გულწრფელობის კვირა, რომ არის თუ არა ჩვენში ნამდვილად ღვთისმცნების მიხედვით სამართლიანი მდგომარეობა. ანუ ჩემი ეს განწყობები და განცდები, რომელიც დიდი მარხვის განმავლობაში დამიგროვდა, ესენი არის თუ არა ღვთისმცნებით მიხედვით სწორი? ესენი გადარჩება თუ არა? ესენი დარჩება ჩემში თუ ესენი თავისთავად ამას განადგურებს ყველაფერი? და თუ ჩემში ყველაფერი განადგურდა, ნიშნავს, რომ მე პიროვნულად, ანუ ყველაფერი განადგურდება ჩემში და ეს ნიშნავს იმას, რომ საუკუნო სატანჯელისთვის არის მოკლეთ ადამიანი ამ მდგომარეობაში უკვე განწირული, ხო? ამიტომ თავარზე ფიქრის დრო არის. თავარზე ფიქრის, დავანებოთ ყველაფერზე დანარჩენზე გარკვეულწილად ფიქს და ვიფიქროთ აი ამ იმაზე, ვინანი ვართ, რანი ვართ და რა მდგომარეობა არის მოკლედ ჩვენ შინაგანში. დავაყენოთ საკუთარი თავი ღვთის წინაშე, დავაყენოთ საკუთარი თავი ყველა ადამიანის წინაშე, დავაყენოთ საკუთარი თავი გარდაცვალების წინაშე და დავაყენოთ საკუთარი თავი მარადიული სიცოცხლის წინაშე და სინდისიერად შევხედოთ საკუთარ თავს. აი ეს დღეები არის, თუ არა ნახეთ რა მოხდება. აი ეს დღეები, რომელიც მოდის, ჩვენ გავასამართლებს. ეს დღეები, რომელიც მოდის, ჩვენ კი არ ვიზეიმებთ და ჩვენ მათში მონაწილეობას კი არ მივიღებთ. ეს დღეები ჩვენი სინდისიდან გამომდინარე ჩვენ გვამხელენ. ეს დღეები ჩვენ ტკივილს მოგვანიჭებენ. ეს დღეები ჩვენში დაშლიან და ჩამოშლიან იმას, რაც ჩვენში არასწორად არის აგებული და ამიტომ აი მოდი ვიმყუდროოთ, მოდი ესე იგი რაღაცა შინაგან სიმშვიდეს მივეცეთ და ჩავფიქრდეთ საკუთარ თავში, რომ ვინანი ვართ, რანი ვართ, რას ვაკეთებთ და რა გულს ვატარებთ, რა მდგომარეობა მოკლედ ადამიანში შინაგანად, ხო? ამიტომ რომ არ განკიცხოს უფალმა აი ამ დღეების განმავლობაში და არ აღმოჩნდეთ, ნაწილობრივ ყველაში არის ალბათ ეს სული, მაგრამ არ აღმოჩნდეთ ღვთის მოწინააღმდეგეთა რიცხვში, არ აღმოჩნდეს ჩვენი მდგომარეობა პილატეს მდგომარეობად, არ აღმოჩნდეს ჩვენი მდგომარეობა ჰეროდეს მდგომარეობად, არ აღმოჩნდეს ჩვენი მდგომარეობა იმ გავეშებული ადამიანების მდგომარეობად, რომელსაც ქრისტეს სისხლი წყურდა და ისე იგი ბუნებითად უკვე ვერ იტანდა მას, იმიტომ რომ ვერ მიიღეს ის, რაც მათ უნდოდათ და მათ ჭირდებოდათ. მოდი ჩვენ თვითონვე გავიკიცხოთ, ჩვენ თვითონვე გამსაჯოთ, ჩვენ თვითონვე მსჯავრი დავდოთ საკუთარ თავს და გამოვიძიოთ და გამოვიკვლიოთ თუ რა მდგომარეობაში არის ჩვენი შინაგანი მდგომარეობა. აი ეს არის ორშაბათი დღის, შევეცდები სამშაბათისაც ვისაუბროთ, ეს არის ორშაბათი დღის მნიშვნელობა, ჩაფიქრება და ძიება საკუთარ თავში, სინამდვილეში რა ვარ, რო ემანდ, როდესაც მივალთ დიდხუთშაბათ, დიდოთხშაბათამდე, დიდხუთშაბათამდე არ გახდეს ადამიანი
იუდას სულის მატარებელი და გამყიდველი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. მშვიდობიან, მაცხოვნებელ და დიდებულ ძნებათა დღეებს გისურვებთ და სიხარულის აღდგომა მოგმადლოს ჩვენ და ჩვენს ქვეყანას ღმერთმა. ამინ.